მოგესალმებით, მონაგარი კვლავ ტელეკომპანია პულსის ეთერშია და მიმდინარე სიტუაციიდან გამომდინარე კვლავ ვაგრძელებთ კორონავირუსთან დაკავშირებით ინფორმაციის მოწოდებას და დღეს სტუმრად მოვიწვიე განსაკუთრებული სტუმარი მყავს დღეს მონაგარში სტუმრად ყველასათვის ცნობილი და უსაყვარლესი ექიმი ბატონი თამაზ მაღლაკელიძე მაგრამ ვიდრე ბატონ თამაზ მივესალმები და პირველი კითხვით გადავალ მე აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია რომ ბატონი თამაზ მაღლაკელიძე გახლავთ ღირსების ორდენის კავალერი, ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პროფესორი, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასთან აფილირებული ქრონიკულ რესპირატორულ დაავადებათა წინააღმდეგ ბრძოლის გლობალური ალიანსის დირექტორი. და კიდევ აღარ ვიცი რამდენი რამ ჩამოთვალო ძალიან დიდი ადამიანი ყავს სტუმრად და თანაც ყველაზე მნიშვნელოვანი რადგან დაავადება რომლის შესახებ ჩვენი ხოლმე ვილაპარაკოთ სწორედ გადის სასუნთქ სისტემაზე და აი ესა პირველი მიზეზი რის გამოც ამდენი ადამიანი ავადდება და შემდეგ იღუპება. მე მინდა პირველ რიგში მოგესალმოთ ბატონო თამაზ გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისათვის და ვფიქრობ რომ დღეს მყავს ყველაზე განსაკუთრებული სტუმარი იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ძალიან ბევრი და საინტერესო ინფორმაცია მიაწოდოთ არა მარტო ჩემს ჩვეულებრივ მაყურებელს არამედ ჩვენს კოლეგებს, რომლებიც ჩართულები არიან თუ გვერდიდან უყურებენ აი ამ მიმდინარე პროცესს. გმირულად მუშაობენ. დიახ, ერთი ალბათ ნამდვილად უნდა აღვნიშნოთ ეს და თქვენც ალბათ ამ ხაზს გაუსვავთ, რომ საქართველოს ნამდვილად სანიმუშო ქვეყნების სიაშია და სიმართლე გითხრათ ამითვე ამაყივარ მუდმივად, რომ ეს რეალობა ასეთია ჩვენს ქვეყანაში. თუ შეიძლება, მოდი დავიწყოთ იმით, ჯერ რა ვირუსთან დაკავშირებით, რასთან გვაქვს საქმე, იცით, ბოლო 5 გადაცემა ვიწყებთ, რა რეალობაში ვიმყოფებით, იმიტომ რომ რეალურად უცნაური ამბავი ხდება. სოფლიო იცვლება რა. ნამდვილად უცებ გამოჩნდა გამოუწვევი, რომელმაც სრულიად სოფლიოს ტრანსფორმაცია მოახდინა, რაღაც ფერს იცვლის სამყარო. და რა ხდება ბატონ თამაზ, რატომა ეს და თუ შეიძლება ამ შესახებ? პირველ რიგში მოგესალმები ძალიან პულსი ჩემთვის ძალიან საყვარელი გადაცემა არის ეს თქვენი დამსახურება არის პირველ რიგში კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა აღვნიშნო რომ ძალიან განსაკუთრებით დიდი როლი ჩვენი აი მეცნიერებისა რომელიც წინა ხაზზე დგანან იგივე ბატონი ორგანიზაციული თვალსაზრისით იქნება სამკურნალო თვალსაზრისით იქნება თუ ზოგადად დღე-დაღამე არ გამოდიან სტაციონარიდან და იქ არიან და ეს არის უდიდესი დამსახურება და პიროვნულად ბატონ ამირან გამყრელიძის, პატა იმნაძის, თენგიზ ცერცვაძის, მათი გუნდის რომლებიც იქ არიან და თავრობის იგივე რომელიც თავის იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ღებულობს, იმიტომ რომ მარტო სამედიცინო თავის გადაწყვეტილებებით ვერ გახვალ ფონს თუ პლუს თან არ დაერთო იქ პოლიტიკური გადაწყვეტილებებს და როთგან ესეთ სიმბიოზში საოცარი სიმბიოზია და კარგად მიდის და უბრალოდ მინდა ვთქვა რომ ესეთი კრისტიან დროსტერი არის გერმანელი ექსპერტი არის ცნობილი შარიტეს კლინიკის ვირუსოლოგიის და ეპიდემიოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი არის ძალიან ესეთი ცნობილი მეცნიერი ძალიან დიდი ვირუსოლოგი არის ეს ის პიროვნება არის რომელმაც 2003 წელს როდესაც ციმერეს პირველი COVID-1 ვთქვათ იმიტომ ეს არის COVID-2 ხო COVID-1 კვლევაში მიიღო მონაწილეობა და იმ ვირუსის გენი გაშიფრა და შესაბამისად ვაქცინაც მე მიღებული იქნა ამ ვირუსისა და ამაში ღებულობდა მონაწილეობას ეს არის მთავარი კონსულტანტი გერმანიის მთავრობისა ამ ვირუსოლოგიის და ეპიდემიოლოგიის საკითხებში და ასევე მიყავს გადაცემა გერმანიის საზოგადოებრივ პირველ არხზე უკვე აი დღევანდელ დღეს ეს გადაცემა არის COVID-19 და უზარმაზარი მილიონიანი აუდიტორია აქვს აქ და მის საინტერესოა ძალიან ბევრი მისი მოსაზრება და უბრალოდ რა არის რომ მან თქვა რომ გერმანია რატო აქვს გერმანიას ესეთი კარგი შედეგები იმიტომ 2-3 კვირით წინ გაუსრო მან მოვლენებს და
მე ვიტყოდი რომ ეს შეესაბამება ის მონაცემები რაც გერმანიას აქვს ჩვენც 2-3 კვირით ვუცლებთ აი მოვლენებს დავასაით იგივე კარანტინის შემოღება ეს სლოგანი რომ სახში ჯექი დარგადი რომ ეს არ ყოფილიყო ფართო მოცვა იმიტომ რომ ამ ვირუსის განსხვავებით 2003 წლის იმ ვირუსისაგან ძალიან დიდი კონტაგიოზობა აქვს და ესე იგი შეხებით გადადის. რა თქმა უნდა, მისი რეზერვუარი იყო ღამურიდან ის გადავიდა ჰიმალაის როგორ უწოდო, ჰიმალაის კატა უფრო სწორად. ამ ჰიმალაის კატიდან საერთოდ აღმოსავლეთის ქვეყნებში და ეს ჩინეთი, შუა სამხრეთ აზიის ქვეყნებში, ტაილანდია იყო და აი იგივე ებოლაც რო შემოვიდა აფრიკიდან ეს არის აი გარეული ისეთი ღამურის ჭამა, თევზის ჭამა და ორჯერ განიცადა მუტაცია. სახეობიდან სახეობაზე გადავიდა, მოხდა ადამიანის ორგანიზმში და მეორე მუტაცია იყო, ესე იგი ადამიანიდან ადამიანზე გადასვლა. აი ეს ამიტომ არის შეხებით გადადის ზედაპირზე რამდენ ხანს შეიძლება ზოგიერთი მონაცემებით არის რომ ნუ იძახიან 5 დღიდან და არის მონაცემები რომ 23 დღე და 27 დღეც შეიძლება იყოს ზედაპირზე და იქიდან გადავიდეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ადვილად მუტირებს და ადვილად გადადის და მისი შესავალი კარი ეს არის ცხვირი ძირითადად ძალიან და ასევე ხორხი არის განსხვავებით აი SARS-ის ვირუსისგან, სადაც იქ ვერ იქნა ნანახი თუ ხორხში არის თუ არა ეს ვირუსი. აი აქ არის ხორხში ნანახი და შემდეგ ადვილად კიდე მისი განსხვავება იმ წინა ვირუსისაგან SARS-ის ერთი თქვა დავარქვათ ესეთნაირად ვირუსისაგან ის არის რომ ადვილად ხდება მისი გამრავლება, იმიტომ რომ თავის გამომდინარე თავისებურებებიდან მისი ზედაპირული გარსისა, სტრუქტურისა, იმიტომ ის რაღაც ხარიხება დაყოფილი არის და ესე იგი დაავადებული, ინფიცირებული უჯრედიდან ჯამთელ უჯრედზე გადადის, ადვილად გადადის თუ არა, ეგრევე ხდება მისი გამოყოფა, შემდეგ ასევე გადადის და ანუ უჯრედის გარს აზიანებს მისი ხარიხოვანი სტრუქტურა არის და აი ჩვეულებრივად აი უჯრედებს და ძალიან სწრაფად გადადის და დაჩვეტილი ბლოკნოტი რო აიღო და ადვილად რო იხება ფურცელი და აი ესეთი რო შევადაროთ ესეთნაირად ესეთი გადასვლა ხდება და შესაბამისად მოიცავს მთლიანად რაოდენობრივად უფრო დიდი რაოდენობა არის მისი და ასევე ვირულენტობაც საკმაოდ მაღალი არის და იწვევს დაზიანებას განსაკუთრებით მისი სამიზნე ორგანო არის კიდევ ერთხელ ვთქვათ ეს არის ადამიანი და ადამიანის რესპირატორული სისტემა სასუნთქი გზები იქნება თუ ფილტვის პარენქიმა. ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თუ თქვენ ერთი რომ ძალიან ადვილად გადაეცემა, დიდხანს ჩდება ესე იგი ზედაპირზე, ხდება თუ არა ესე იგი ორგანიზმში, მერე იწყებს ძალიან სწრაფ გამრავლებას იმის ხარჯზე რომ მისი უხეში სტრუქტურა აზიანებს მიმდებარე უჯრედებს და დაზიანებულ უჯრედებში სწრაფად მრავლდება. ესე იგი ეს არის მისი ძალიან დამახასიათებელი. დამახასიათებელი, აი ადვილად გავრცელება და ადვილად მით უმეტეს ზედაპირზე როგორც სწრაფი გამრავლება. დიახ, ადვილად გავრცელება და სწრაფი გამრავლება. და გააჩნია მე სიმძიმის დამიხედვით როგორ არის რომ იქ არა მარტო რაღაც ვირულენტობის რაღაც კოეფიციენტი უნდა იყოს ხარისხი მომატებისა, რომელიც უკვე ძალიან მძიმედ მოქმედებს და თან მე რა ის მომენტი არის რომ იქ რო ხდება პარენქიმაში და ფილტვის არის, იმიტომ შეიძლება ეს ვირუსი იგივე ამ დროსტერის მონაცემებით გერმანელი ამ ექსპერტის ხო ვიძახთ 80% ეს არის მსუბუქი მიმდინარეობის და საშუალო სიმძიმის, მაგრამ მისი მონაცემებით შეიძლება 80%-ზე უფრო მეტი მსუბუქად მიმდინარეობს და აქედან გამომდინარე ის მძიმედ მიმდინარე რომელიც რჩება ჩვენთან და კლინიკური ვარიანტები დავასახელოთ ეს არის ზემოსასუნთქი გზების თქვათ ინფექცია ჩვეულებრივად იმიტომ კორონავირუსები იგივე ისეთი ჩვეულებრივი ვირუსებია რომელიც გაცეებას იწვევს შეიძლება წელიწადში ორჯერ სამჯერაც მოვიხადოთ მაგრამ ეს კორონავირუსი განსხვავდება იმ კორონავირუსისგან იმიტომ ესენი იძენენ უფრო იმ ხასიათს სიმძიმისა პათოგენეზის და მიხედვით გამომდინარე რომლებიც უშუალოდ აზიანებენ ლორწოვანს ხდებიან უფრო პათოგენურები და რო იტყვიან უფრო ძიმედ მოიცავენ აი
ზედაპირს სასუნთქი გზებისა და ეს შესაბამისად ბლოკავენ ამას ყველაფერს და ეს რეპლიკაციაც უფრო მეტი აქვს მიკრობებს, გამრავლებაც უფრო მეტი აქვს და იწვევს ეს დაზიანებას. იგივე თქვათ როგორ ვიცახეთ, ზემო სასუნთქი გზების ვირუსული ინფექცია. პნევმონია, რომელიც მიდის სუნთქვის უკმარისობის გარეშე. შეიძლება პნევმონია, რომელიც სუნთქვის უკმარისობით მიდის. პნევმონია, რომელიც სუნთქვის უკმარისობით რომ მიდის და რთულდება, იგივე დისტრეს სინდრომი. დისტრეს სინდრომი ძალიან ესეთი, რო ვთქვათ, ჩვეულებრივ ენაზე ეს არის ალვეოლარული კაპილარული მემბრანის პათოლოგია. ჩვენ ვიცით, ფილტვების ძირითადი ფუნქცია ეს არის გასთაცვლა. ღებულობ ჯანგბადს, გამოყოფთ ნახშირორჟანგს, ხო? სასუნთქი გზები შედგება მთელი ეს რესპირატორული სისტემა, სასუნთქი გზები ცხვირიდან დაწყებული ალვეოლებამდე. ეს არის ხაერგამტარი გზები არის. აი უკვე იმ დონეზე ქვემოთ ალვეოლასა და იმ სასუნთქ გზებს შორის, აი ალვეოლარული კაპილარული მემბრანის მეშვეობით ჟანგბადი შედის, ნახშირორჟანგი გამოდის და აი ხდება მათი აი მემბრანულ კაპილარული მემბრანის დაბლოკვა, აი ხდება მისი დაზიანება და ირღვევა გასთაცვლა, შესაბამისად ჟანგბადის ნაკლებობა არის და მიდის მთელი რიგი მერე კასკადი მთელი მთელი პროცესები ჩერდება, ნივთიერებათა პროცესები ჩერდება, ჟანგბადით ესეთი ჟანგბადით ნაკლებობა არის, თქვათ ესეთი ჰიპოქსემია და ჟანგბადის ნაკლებობა, ამიტომ ერთ-ერთი კლინიკური ნიშანით საქაც ეს უფრო ოჯახის ექიმებმაც უნდა იცოდნენ, რომ პულს ოქსიმეტრის მიხედვით, როდესაც მივიდა პაციენტთან ნახულოს პაციენტს აქვს რაღაც სიმპტომები, იმიტომ კლინიკური სიმპტომები აქვს ზოგ შემთხვევაში მიდის უსიმპტომოდ ან ძალიან მსუბუქად მიდის და ეს ხველება, რომელიც რამდენიმე დღის შემდეგ ქრება, ან ტკივილი და დისკომფორტი ყელის მიდამოში და ცხელება, პირველ ადგილზე მაინც ცხელება არის, ტემპერატურული რეაქცია არის. მერე მოდის ხველება, კუნთების ტკივილი, სისუსტე, შემოჭრილება გულმკერდის მიდამოში, სუნთქვის გაძნელება, ქოშინი და ასე შემდეგ. და კიდევ უფრო მძიმდება და შემდეგ სხვადასხვა შეიძლება ფაღარათიც დიარეა იყოს, შეიძლება ყნოსვის და დაკარგვა ამას დაემატოს თანის, მაგრამ ძირითადი მაინც ეს არის ტემპერატურის მომატება, ხველება, ყელის სიმშრალე, ხველება და ესეთნაირად და საერთო სისუსტე ზოგიერთი კუნთების ტკივილი, რაც ისედაც დამახასიათებელი არის ვირუსული ინფექციებისათვის, მაგრამ აი აქ მერე ის მოდის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ამ ვირუსის ინკუბაციის პერიოდი დაახლოებით ზოგადად არის 2 კვირა. რატო არის, რომ ჩამოდიან და კარანტინში არის, იმიტომ 2 კვირა არის. 2 კვირის განმავლობაში უნდა რაღაც გამოჩნდეს, მაგრამ შეიძლება 2 კვირა არა და მე-3 კვირის მერე ეს კიდე აი რო ვიტყვენ აპრიორი, რომ ესე უნდა იყოს, ზუსტად ესე არ არის, იმიტომ რომ 27 დღესაც დაფიქსირდა, როგორც მე ვიცი, არის და იგივე თქვათ ეჭვი მივიტანეთ, რომ არის კორონავირუსი, ავიღეთ, გავაკეთეთ ლაბორატორიული სინჯი ავიღეთ და უარყოფითი პასუხი მივიღეთ. ეს არის მე-5 დღე, იმიტომ შეიძლება ეს ვირუსი გამოჩნდეს, ხო თქვი 2 კვირის ინკუბაცია, შეიძლება მე-7 მე-8 დღეზე გამოჩნდეს. ამ დროს პაციენტი გიმძინდება თვალსა და ხელშუა, რომ ხედავ რა არის. და აქ უკვე წინა პლანზე გამოდის რადიოლოგიური მომენტები პაციენტის გასინჯვისა, დიაგნოსტიკისა და თქვა რენტგენოლოგიურად შეიძლება არ გამოჩნდეს ის დაზიანება, რაც უნდა ჩანდეს, მაგრამ ამ დროს პაციენტის კლინიკა კვლავ მძიმდება და აქ კომპიუტერული ტომოგრაფია და იგივე კომპიუტერული ტომოგრაფიაზე ჩანს ბილატერალური, ძირითადად მაინც 80%-ში ესეთნაირად არის ორმხრივი ფილტვების დაზიანება, ეს დაბურული მინის სურათი არის, ესეთი რო თქვათ მინას რო დაადებ რაღაცას და დაბურულად რო ჩანს, აი ეს რენტგენოლოგიურადაც ესეთნაირად არის და აი დაბურული მინის სურათი, ეს ინფილტრაციები, ბილატერალური ინფილტრაციები და ფილტრებში ჯერ კიდევ არ ჩანს რენტგენს, აი ის ჩანს კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე და ამიტომ არის რომ კომპიუტერული ტომოგრაფია პირველი რიგის გამოკვლევებში ჩაჭდა ხო საოცრება პირველი რიგი და შეიძლება უკვე მე-4 მე-5 დღეზე კომპიუტერული ტომოგრაფიის ჯერ და გამოვლენილი არ იყოს და ლაბორატორიულად ნანახი არ ქონდეს ვირუსი და აი კომპიუტერული ტომოგრაფიაზე რო ხედავ ესეთი მონაცემები არის უკვე ჭიშეგაკ ხო არა გვაქვს აქ ვირუსთან საქმე და შემდეგ დღეებში უკვე ვირუსიც გამოჩნდეს, მაგრამ აი რო იტყვიან აი
როგორც თქვენ ჩვენ საუბრობდით, სანამ დავიწყებდით იქა, რომ ეს ჩემი ჩინელი კოლეგები რო იყვნენ, მე ამ გარდის შეხვედრა იყო ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში და თქვენ ბრძანდებოდით პეკინში, ნოემბერში. ნოემბრის დასაწყისში ჩამოვიდი იქიდან, ოქტომბრის ბოლოს და ჯერ მაშინ აი მასე არ იყო ატეხილი არაფერი. და იქ ეს კოლეგები გავიცანი ჩინელი და ეხლა ეს ბინკაო, რომელმაც ეს თავისი მასალები გამოაგზავნა და ერთ-ერთ მასალას ამ ემპირიული მასალის შესწავლით უკვე მან გააკეთა პირველი რაღაც დასკვნები და ისე გააკეთა პრეზენტაციაც კი გამოგვიგზავნეს და ეხლა ევროპის რესპირატორულმა ასოციაციამ ღია ვებინარი ქონდა წინა კვირას და ამ ბინკაოს პრეზენტაციით იყო განხილვები თუ როგორ და რა არის, იმიტომ მათ დაუგროვდათ ამ ჩინელებს საკმაოდ დიდი გამოცდილება არის და 1000 ესე პაციენტზე ჩატარებული კვლევით სადღაც 30% შემოჩი ეს კომპიუტერული ტომოგრაფიის მონაცემები უკვე გამოჟღავნებული წინ უსწრებდა იმ გამოვლენას, რაც რენტგენზე გამოჩნდა შემდეგ. რაც რენტგენზე გამოჩნდა და ამიტომ ძალიან ესეთ მნიშვნელობას ანიჭებენ ისინი მას და პლუს ასევე ბიოლოგიური მარკერებიც მათ თავიანთ მასალაზე ისე ჩემი ჩინელი კოლეგის მასალაზე დაყრდნობით ვიძახი, რომ ბიოლოგიური მარკერიდან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მომენტი იყო, რომ აღსანიშნავია ლიმფოპენია. ძალიან დაბალი ლიმფოციტების რაოდენობა, ლიმფოპენია. ესე იგი, ლიმფოპენია დაახლოებით 700 პაციენტზე იყო ეს მონაცემები შეფასებული და რეზულტატი ესეთი იყო, რომ 82%-ში ლიმფოპენია იყო გამოხატული. ეს სატო ბრძოლა რო წააგო იმუნური სისტემამ, ამიტომ თუ ირისიბრალია ეს ლიმფოპენია. ალბათ დასაწყისში. იმიტომ რომ ეს იმუნიტეტს რა არის, თუ გვაქვს ჩვენ იმუნიტეტი, შეგვიძლია მოვერიოთ, ხო? ჩვენ მე წაგებული ომის დროს ესე იგი ლიმფოციტები. იმიტომ ეს ვირუსებმა ომი გამოგვიცხადეს. ეს ვირუსებთან ომი გამოცხადებული არის, ცოტათი ისტორიულ გადახვევას გავაკეთებ, რაც კი კაცობრიობა არსებობს 1000 წლით. ჩვენ აქ გვებძოდნენ ტიფი, შავი ჭირი, ყვავილი, ხო? ესეთნაირად მაშინაც იყო მე-4-მე-5 საუკუნეში შავი ჭირის ეპიდემია იყო, რომელსაც იუსტიანეს ეპიდემიას ეძახდნენ და 50 მილიონი ადამიანის სიცოცხლე წაიღო. შემდეგ შუა საუკუნეებში კიდევ ისევ განმეორდა შავი ჭირის, რომელიც და აქაც იგივე 50 მილიონი წაიღო და ყვები ერთ-ერთ გადაცემაში ვიყავი და ავსტრიის დედაქალაქში ერთ-ერთ მოედანზე არის სტელარი, რომელზეც ახალგაზრდა ქალი უჭირავს ჯვარი და ზემოთ ანგელოზები არიან და ეს სტელა მიძღვნილი არის აი მაგ მე-14-მე-15 საუკუნეში დაღუპულ შავი ჭირით გარდაცვლილთა იმას. შემდეგ მოყვა კიდევ ის პანკას ეგრეთ წოდებული გრიპი, რომელიც ზუსტად 100 წლის წინათ იყო ეს. ხო, საუკუნის დასაწყისში. საუკუნის დასაწყისში იყო. შემდეგ წამოვიდა 2003 წელს SARS-ი, რო იტყვიან მე ფრინველის გრიპი. სხვათა შორის მსხვერპლი ფრინველის გრიპის დროს უფრო მეტი იყო, რაოდენობები არ იყო ისეთი დიდი, როგორც ეხლა უკვე მილიონს მიაღწია გუშინ ინფიცირებულთა რიცხვმა და აი აქ 50%-ში ლეტალობა იყო ფრინველის გრიპის დროს. ეს იყო 2004 წელს. ზოგადად პნემონით, აი ჩვეულებრივი გრიპის დროს ზოგადად აი რო აიღო აი პნემონის თავი დავანებოთ ამ ვირუსით გამოწვეულ პნემონიას 10%-მდე 10-12% ლეტალობა არის. მეც არის, დიახ. ამ პნემონიისა და აქაც იტალიაში ლეტალობის პროცენტი იყო 10%. რო იტყვიან აი იმ სოფლიო სტანდარტების იმას ბაქტერიული და ვირუსული პნემონიები ერთად რაც იყო, იმდენი პროცენტი იყო. აბსოლუტურად და ეს ყოველთვის იყო ბრძოლა და ეს ვირუსებმა შექმნეს ადამიანთა მოდგმა თავისთვის და თავისი ევოლუციის განვითარებისათვის, იმიტომ ესენი ტიპები იყო, მაგრამ გამოჩნდნენ ახალი რო იტყვიან ეს ვირუსები, რომელთანაც ჩვენ ყოველთვის გვექნება ბრძოლა და ყოველთვის ეს ვირუსიც გაივლის და ამ ვირუსის გაკვეთილებს ჩვენ შევისწავლით და როგორი იყოს ჩვენთვის უსაფრთხო უფრო ცხოვრება, როგორ ვიცხოვროთ თან და თუ ვიქნებით ვირუსებთან ერთად, როგორი ცხოვრება უნდა გქონდეს და შესაბამისად შეიცვალა მენტალობაც ჩვენი იცვლება
იცვლება ჩვენი ქცევებიც, წარმოვიდგენთ ამას, რომ ერთმანეთს შევხვდებოდით და არ გადავკოცნიდით, არ ჩავეხუტებოდით, ხო ესეთ იმითი ესეთი და მე მგონი რომ რაღაც პოზიტივებიც ახლა ამ ვირუსს მინდა გითხრათ მიუხედავად დიდი შიშისა და ალბათ გახარებული უნდა იყოს შვედი აქტივისტი სამოქალაქო ის პატარა გოგონა 14 წლის რომელმაც იბრძოდა ეკოლოგიისათვის იბრძოდა და ბანეთავს ჩვენ გავჩერდეთ ესე იგი ლიმფოციტების რაოდენობა შემცირდა და ფერიტინის რაოდენობა მოიმატა. ფერიტინის რაოდენობა მატულობს, ეს იმიტომ რომ ჟანგბადისთვის ისა და კიდე მესამე ფერიტინის რაოდენობა, იმიტომ რომ მინიმალური ჟანგბადის პირობებში რომ მაქსიმალურად შეძლოს გამოყენება, აი ამიტომ ეს კომპენსატორია და მატულობს კიდე შეგაწყვეტინეთ დედიმერი. დედიმერის რაოდენობაც აი მესამე ადგილზე დგას ეს დედიმერი და ნუ ანთების ჰიპერკოაგულაცია ხდება? დიახ, ზუსტად აი ესენი ხდება და ეს იწვევს ჰიპერკოაგულაციას, სიზარვების თრომბები ხდება, ეს კიდე უფრო ამძიმებს აი იმ შეხების ზედაპირს. ლიზისი ხდება, ესე იგი, რომ დედიმერი ამას კოაგულაცია და გეპატოციტოლიზისი ხდება, გეპატოციტოლი ესენი მატულობს, შეიძლება თირკმლის უკმარისობა განვითარდეს და საინტერესო კიდე მეორე მომენტი არის, რომ ჩვენ ვიცით, რომ ანთების მარკერი არის C-რეაქტიული ცილა. აი C-რეაქტიული ცილის რაოდენობას მომატებულია, მაგრამ არა იმ პროცენტში, როგორც თქვათ ფერიტინი და ლიმფოპენია. ფერიტინი თქვათ, ლაბორატორიული მონაცემებით შეიძლება დიფერენციალური დიაგნოსტიკას ხდება, იმიტომ რომ ეს ჩინელების მონაცემებია, რასაც გეუბნებით, რომ აი ამ 700 პაციენტზე ამ კვლევით და იმაზე მონაცემები, რომ ესე იგი ლიმფოპენია ფერიტინის მომატება, C-რეაქტიული ცილის მომატება, დედიმერის მომატება, ესეც საკმაოდ დიდი 47%-ში, 45-ში არის და რამდენადაც გასაოცარი არ იყოს პროკალციოტონინი, რომელიც ასევე მარკერი არის ანთების და განსაკუთრებით თუ ბაქტერია ემატება, ბაქტერიული ანთების დაბალი არის. ჩვეულებრივი პნევმონიების დროს, როდესაც მძიმედ მიმდინარეობს და დამძიმებულია პნევმონია, ეს პროკალციოტონინი მომატებული არის აქ, სადაც 6 თუ 8%-ში იყო. ეს იგი რას ნიშნავს, რომ ამ ვირუსთან ბაქტერია ნაკლებად ასიმილირდება, ესე იგი შერეული, ესე იგი ამ დროს როგორ არის ამ ვირუსის მოქმედების პირველი 2 კვირა, ეს არის ვირუსოლოგიური, თქვათ, კვირა, იმიტომ ვარტო ვირუსული და აი შემდეგ უკვე ემატება ბაქტერიული ანთება, როდესაც და ვირუსულ ბაქტერიული, სადღაც 2 კვირის მერე 12 დღიდან 20 დღიდან შეიძლება მიდიოდეს ძალიან ესე წყნარად ჩვეულებრივი 10 დღე 2 კვირა და ამ დროს სადღაც მე-14 დღეზე უცბად დაგიმძიდებს თვალსა და ხელშუა პაციენტი. აქ უკვე ბაქტერიებიც ერევა და იმიტომაც გაჩნდა პროტოკოლში ანტიბიოტიკი ალბათ ხო? ანტიბიოტიკი ჩდება და დაგიმძიმდეს თვალსა და ხელშუა ეს პაციენტი რაღაცა ფანჯარა იხსნება და მძიმდება და ну, რა თქმა უნდა, რახან მძიმდება ესეთ პაციენტები უფრო ასაკოვან ხალხში, იმიტომ რომ ასაკოვან ხალხს ძირითადად მაინც თამხვედრი ბევრი დაავადებები აქვს, ხო? ანუ გიპოქსიას ნაკლებად უძლევს უკვე ხალხს. და რაც უფრო ასაკში არის, მით უფრო მეტია. თუ თქვა 80 წლის არის, შეიძლება 8 თანხლები დაავადება ქონდეს, ხო? დიახ, და ეს. ასევე სვამე კითხვას, რომ აი თქვა გასაგებია, რომ იხსნება თუ რატომ აქვს ასაკოვან ხალხს და ესე იგი 70 წელს ზემოთ ან იგივე 60 წელს და ნუ შედარებით ასაკოვანს და მაგრამ ის რომ აკითხო, მაგრამ ახალგაზრდებსაც ხო ემართებათ, ხო არის 30-35 წელი, მაგრამ აქ უნდა გავითვალისწინოთ, რომ იმ ახალგაზრდებსაც აქვს თავიანთი თანხლები დაავადებები, განსაკუთრებით თქვა სიმსუქნე რო არის, სხეულის მასის ინდექსის მაღალი პროცენტი ეს იწვევს რა ღამის აპნოებს იწვევს, ხო, ესე იგი ჰიპოვენტილაციური უბნები ჩდება, ვირუსი ადვილად შედის იქ და თვითონ თავის შაბნელ საქმეს ესეთ ხატუნად აკეთებს და პლუს გარდა ამისა 35-40 წლის შეიძლება გულის ისემიური დაავადებები ქონდათ. კრიტიკული ასაკია სიზარღვების პათოლოგია იყოს იქ, ათეროსკლეროზული შევიწროება სიზარღვების და ერთვის ამ პათოლოგიას პლუს პნევმონია, რომელიც ამძიმებს დატვირთვას, კიდე უფრო მეტ დატვირთვას აძლევს ამ გულსიზარღვთა სისტემას და მძიმდებიან ეს პაციენტები და მით უმეტეს ახლა ამერიკაში რო არის
და ესვა რომ მონაცემებით რაღაც ერთ-ერთი კვლევით იყო რომ ახალგაზრდა და შოახნის ასაკს უფრო მეტი არის ლეტალობა იქ. აქედან იმიტომ ამერიკაში ერთ-ერთი სიმსუქნე საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტია და ამ სიმსუქნიდან გამომდინარე რაც თქვია ეს აპნოესისა, გიპოვენტილაციური სინდრომი ეს ყველაფერი ამძიმებს ამათ მიმდინარეობას და ამის შედეგადაც პნევმონიით რთულდება ეს ყველაფერი და ეს ერთად გადაჯაჭვული კიდე იწვევს მთელი ძირითად სიმძიმეებს ამ დაავადების მიმდინარეობისა ვითარდება იგივე დისტრეს სინდრომი, შოკი, სეპტიური შოკი, სეპსისი, სისტემური და ამიტომ თავდება ეს ლეტალობით ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოდ სამედიცინო რაკურსით პირველად მოვისმინე ესეთი დეტალური განვითარების მექანიზმები ორგანიზმში რა ხდება. და ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ, ესე იგი განსაკუთრებულად ხაზს უსვამენ ბატონ თამაზ, რომ ამ ვირუსით გამოწვეული პნევმონიების დროს განსაკუთრებულად აღნიშნავენ, რომ თითქოს წყალში იხჩნება ადამიანიო, აი ესეთი შეგრძნებაა. ეხლა ყველა ანთებას ახასიათებს ექსუდაცია, მაგრამ ცოტა მეტი ხო არ არის და შეშუპებაც მიდის აქ. შეიძლება დისტრეს სინდრომი და ამდეს ფილტვების შეშუპება განვითარდეს და ანუ სითხე კავდება და ალვეოლები წყლით არის სავსე და სითხით არის. იმიტომ რომ აი რა მექანიზმი არის ამ ვირუსი რას აკეთებს აქა. ხდება ჩვენ თქვი გაიარა ესა ხდება ალვეოლებში და ალვეოლებში ასარაკეთ ჩვენ ვილაპარაკეთ ექსუდაცია ხდება განულადობა მომატებული არის ამ კაპილარებში და პლუს გარდა ამისა ეს ვირუსი აზიანებს სურფაქტანტს. სურფაქტანტი ეს არის ის ფენა რომელთაც გასაცვლა ხდება. თითოეული ალვეოლა რო თქვა ჩვენ თითოეული ალვეოლა ამოფენილი არის ამ სურფაქტანტით. ანუ რო შეინარჩუნოს ფორმა, ეს არის სიმაგრეს და ასტაბილიზირებს თითოეულ ალვეოლას. აი ახალშობილი აი სასამართლო მედიცინაში. ბავშვი თუ დაიბადა და მკვდარშობილი არის, ესე იგი გებულობენ ის ეგრევე მკვდარი ხო ამ ფილტვის ქსოვის აიღებენ, ჩააგდებენ წყალში. თუ ჩაიძირა, ესე იგი არ უსუნთქია ბავშვს და აი ესეთი შეიძლება ესეთი ბავშვები რა არის, რომ აი ატელექტაზირებული ფილტვებით იბადებიან. იმიტომ მათ ეს სურფაქტანტი არ აქვს. ესე იგი სურფაქტანტი ინგლისურიდან გამოდის surface ზედაპირი და ამიტომ ქვია სურფაქტანტი ის არის და ამიტომ აზიანებს ამ სურფაქტანტს. შესაბამისად აქ იწვევს ალვეოლების ჩაფუშვას. ესე იგი ალვეოლებში ხდება სასუნთქის ზედაპირი მცირდება. სასუნთქის ზედაპირი მცირდება და აი ეს ირღვევა ეს პროპორცია, ესე იგი, იმიტომ რომ ალვეოლებში რა ხდება, ესე იგი ალვეოლის კედლებში, აი ეს კაპილარებში გამოვალი, რომელიც ჟანგბადი დღარები სისხლი მდიდრდება, ხო? აქედან გადადის და აი აქ ეს რო ვერ ხდება კაპილარის შესაბამისად ეს დარღვეული არის, იმიტომ პერფუზია და აი ვენტილაციის კოეფიციენტი დაახლოებით ნორმაში 0.8-დია. ანუ 4-5-თან შეიძლება. აი ეს შემცირებული არის ამის გამო, იმიტომ რომ ჩაფუშულია, ატელექტაზირებული არის და არ ხდება და მატულობს ჰიპოქსემია, ანუ ჟანგბადის ნაკლებობა შესაძლოა. ისევ სისხლი კასკადი არის, ყველაფერი ერთმანეთზე გადადის და ამიტომ ვიძახდი რომ მნიშვნელოვანი არის პულსოქსიმეტრია, იგივე აი ოჯახის ექიმებთან რო ხდებიან ეს პაციენტები, რომ შეიძლება ესეთი მსუბუქი ჩივილები ქონდეს, მაგრამ ნახონ აუცილებლად, იმიტომ რომ თითზე წამოვაცვან და გაზომონ ჟანგბადის შემცველობა სისხლში. ეს უსისხლო მეთოდით არის. თუ ის არის 92%, 91, 90 და უფრო ქვემო ჩამოდის, ესე იგი რაღაცაშია საქმე და უფრო სატურაციის ზომას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ერთ-ერთი მნიშვნელობა და იმ მნიშვნელობა თუ ეჭვი გაქვს მიტანილი. თან დინამიკაში თუ ესე იგი კლების ზემია, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ზიანდება ფოტოს ქსოვილები. მნიშვნელოვანი არის. იგივე ამ კრისტიან დროსტერი კიდე ესეთ რჩევას იძლევა, რომ ოჯახში თქვა დაცნებოვნებული არის ერთი ახალგაზრდა. მნიშვნელობა არ აქვს, დროს ნუ არ დავკარგავთ დანარჩენების კვლავ გამოკვლევაზე დინამიკაზე ჩავთვალოთ, რომ ისინიც უკვე ისეთნაირად არიან და ეს დაზოგავს ტესტების რაოდენობას და უფრო გამოსავალს გაუმჯობესებს. სხვაზე გამოვიყვნოთ, ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ესენი არიან და თუ მიმდინარეობს უკვე დაკვირვების ქვეშ იყოს ოჯახის ექიმი ყოველ 2 დღეში რეკავს და ეკითხება, როგორ აგრძნობ თავს, რა ხდება, როგორ არის, თუ
ოდნავ დამძიმდა მიაქცევს და წაიყვანს და ვთქვათ ბატონო თამაზ, აი კრიტიკული დღეები რა არის? მაინც აი დაახლოებით, რომ თუ როცა იცი რომ მსუბუქი ფორმით ოჯახში ვიღაცას ერთს აქვს. აი რამდენ დღეში მძიმდება ხოლმე? ამიტომ არის რომ გაგცემთ მაგ კითხვაზე პასუხს და ესე იგი ამ დავამთავრებ ამიტომ არის რომ და დინამიკური დაკვირვების ქვეშ უნდა იყოს, იმიტომ რომ თუ არ დააკვირდი არა, იმიტომ მიდის რომ ეს მე მძიმდება ეს პაციენტები და უკვე დამძიმებულები, რო იტყვიან მძიმე პნევმონით, იგივე დისტრესით, სუნთქვის მწვავე უკმარისობით ხვდებიან უკვე რეანიმაციებში აპარატზე ზიან და აღარ ყოფნით ეს აპარატები და ფართობები არ ყოფნით. ამიტომ ეს დაკვირვება და მასიური ტესტირება, როგორც გითხარით, ალბათ ისევე დროსტარი იძახის, რომ მაისში იქნება ეს ტესტები და უფრო მასიურად მათი გამოყენება იქნება, როგორც ორსულობის ტესტი არის დაახლოებით ეგეთ ვარიანტში იქნება და ეგრევე აკეთებ იმას. ხოლო რაც შეეხება რომელი არის კრიტიკული დღეები. კრიტიკული დღეები, ну, თუ ჩვენ თქვით, რომ 80% შეიძლება 91%-ზე ზემოთაც მიდიოდეს, რა ვიტყვი, მსუბუქი ან ასიმპტომური ესეთი ფორმით დაავადება და მაშინ ესენი დაკვირვების ქვეშ ყავს, არ ვაწვენთ. თუ სწრაფია ეს ტესტირება და ეს იქნება როგორც შემოღებული სიმპტომური მკურნალობა იქნება. სიმპტომური მკურნალობა და დაკვირვება და ესე იგი ტელეფონის მუდმივად კონტაქტი. კონტაქტი, ტელეფონით მუდმივი კონტაქტი, როგორც კი ოდნავ რაღაცა შეიმჩნევა, რომ აქ უკვე მძიმდება. ალბათ სასურველია რომ ყველას ჰქონდეს ეს თითე სასატურატორო ეს იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს აი მე ვიძახი და ვთქვი კიდევაც ერთი მაშინ რომ აი ეს როგორც ყველა ოჯახში ხო არის წნევის აპარატი, ფონდოსკოპი არის. აი უნდა იდოს აუცილებლად ხო? უნდა იდოს, იმიტომ რომ მით უმეტეს ამ რეალობაში თორე ახლა მაშინ ესე რომ მიყვე, უბრალოდ ჩვენი ის მომენტი ის არის ამ კერძოდ ამ ვირუსთან დაკავშირებით, რომ ადვილად გადადის. ადამიანიდან ადამიანზე გადადის, აი ტაქტილურად შეხებით გადადის. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებებით 2-დან 3 მილიონამდე ადამიანი კვდება ყოველ წელიწადს. თამბაქოს მოწევით 5 მილიონი კვდება და იგივე პნევმონიები არის 2019 წელს თამბაქოდ გამოწეული, იმიტომ ამ ელექტროვაიპერები, ელექტრონული სიგარეტები ესენი აი აქედანაც გამოწეული პნევმონიები საკმაოდ დიდი რაოდენობით იყო და გამოწევა იყო, მაგრამ ამ პნევმონიებმა 2020 წლის გადახურა ეს პნევმონიები. უკვე იმაზე ვლაპარაკობთ. და კიდევ ერთი შეკითხვა. აი როცა სახლში ადამიანი არის ჩვეულებრივი მსუბუქი მიმდინარეობის ვირუსული ინფექცია, თქვა შეიძლება არც ძალიან გართულებული პნევმონით. ახლა ჯერ ერთი მინდა გითხოთ, რომ ყველა შემთხვევაში პნევმონიით რთულდება თუ არ რთულდება? არ რთულდება. შეიძლება გადაიაროს იოლად. გადაიაროს აბსოლუტურად. აი ეს მძიმდება, რო იტყვიან თქვა, აი 15%-ში დამძიმდება და აი 15%-დან კიდე 5% არის, რომელიც უკიდურესად მძიმდება და აპარატული მკურნალობა. აქ უკვე მე რაოდენობაზე არის რა, როდესაც პოპულაციას გააჩნია სათხდება და კიდევ ერთი აი სახლში ყოფობის დროს, როდესაც თქვა ერთ ადამიანს აღმოაჩნდება და ითვლება რომ და ჩავთვალოთ რომ ოჯახი მთლიანად უკვე ინფიცირებულია ამ ვირუსით. რაიმე საპროფილაქტიკო ქცევა ან ღონისძიება არსებობს, რომ დამძიმებისაგან თავი დაიცვას, თქვა თუნდაც რომელიმე ოჯახის წევრმა? ეს ვირუსი აზიანებს სასუნთქის სისტემის ეპითელიუმს. ეპითელიუმის დაზიანება და ნელ-ნელა ეს ზემოდან ჩამოდის და თქვა 5-6 დღის ქვევრი ქვემო სასუნთქებს. აი როგორ ავწიოთ ეპითელიუმის იმუნიტეტი. ხო, აი რა საოცრებაა. აი ძალიან უბრალო ისეთი ის არის, აი მეც რო პუბლიკაციაში წავიკითხე, ძალიან გამკითხე, მე აფთიაქშიც ვიკითხე, რა ღირს მეთქი ესა და 2 ლარიო. ეს არის A და E ვიტამინი ერთად. სერუმ ზოწეს მით აივიტი. აივიტი, რა ძანებთ? შეულებრივი, ნუ ესეთი არაფერი არ არის და ეს პუბლიკაცია არის ისა, სადაც როა ეს A და E ვიტამინი, აი A ვიტამინი, რომელიც იმუნიტეტს, ასევე E ვიტამინი, ანუ ქსოვილოვანი იმუნიტეტს, ასე იგი ამ ეპითელიუმის იმუნიტეტს ადგილობრივად აძლიერებს და არასდროს შემოჩასვის საშუალებას. ძალიან საინტერესო ინფორმაცია, ვფიქრობ ჩვენი მოგზაურობისათვის და მარტივად შესასრულებელი. გააჩენი ახლა ნუ საპროფილაქტიკოდ, ალბათ მაინც თუ სიგარეტს ეწევა თავი და შეიკავოს. ну ჯანსაღი ცხოვრების წესი ყოველთვის შეუცვლელი არის და ეხლა შესაბამისად თანხლები დაავადებებიც ხო აქვს არა იქ თუ გულსისახთა სისტემის იქნება
იქ თქვა რესპირატორული სისტემის და ასთმა არის თუ ფილტვის კონი ისინი განსაკუთრებით უნდა მოერიდონ ამ სიტუაციას ალბათ კიდევ ხო ალბათ ამიტომაც არ მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ დაემართა უნდა გააგრძელოს ის მკურნალობა რაც დანიშნული აქვს ექიმისაგან კიდევ უფრო ხშირად იკონტაქტოს ალბათ თავის მკურნალ ექიმთან რა თქმა უნდა თავის მკურნალ ექიმთან და სხვათა შორის აი ნებულაიზერის ხმარება ანუ ინგალატორის აი მაქსიმალურად შემცირებულია პერიოდი. მაქსიმალურად შემცირებულია, რომ არ თუ დაავადებული არის ის პერსონალი რომ არ მოხდეს და დაცული უნდა იყოს ის, ვინც უმზადებს ეს საშუალო ვისაც მუდმივად ჭირდება ეს ნებულაიზერი, ახლა სულ ვისმენ ყოველ დღე რომ მაქსიმალურად მოერიდეთ ინგალაციებს ნებულაიზერის გამოყენებას. ეს იმიტომ რომ არ დასნებობდეს თვითონ თუ გამოიყენოს. დიახ, თვითონ იგივე რეანიმაციის განყოფილებებში და იქითკენ კიდე ესე იგი როდესაც დაბალი ესეთი ჟანგბადი არის ჟანგბადის ხვედრით წონა დაბალი არის იქ მაღალ სიჩქარის ნაკადით ჟანგბადის მიცემა აი კაც როდესაც ეძლევა ისა და იმ სამედიცინო პერსონალი ურთიერთობა აქვს ესეთ პაციენტებს და ისიც ცოტათი სახიფათოა და ამიტომ დაცული უნდა იყოს ყველანაირად მნიშვნელოვანი მომენტია კი აი ხო ლაპარაკობთ რომ 6000 იტალიელი სამედიცინო მუშაკი არის დასნებოვნებული. ამან დაამძიმა განსაკუთრებით, იმიტომ რომ შეშინებული მოსახლეობა გარბოდა და იქ ხდებოდა უკვე დასნებოვნებული მედპერსონალი, დიახ. შესაბამისად ესპანეთში 4000 თუ 5000 არის და აგერ კი, ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ჯამთელი და ცოცხალი ჩვენი მეგობრები და ჩვენი კოლეგები, იმიტომ რომ ღმერთმა და თუ მათ დაემართა რაღაცა, მაშინ ვინ უნდა მკურნალოს ამ ხალხს? კი, მათ უფლება არ აქვთ უბრალოდ თუ თავს არ გაუფრთხილდნენ, მაგრამ თავს მე ესე მიმეჩნია რომ ესეთი ნორვეგიელი მოგზაური იყო ესეთი ცნობილი ფრიტოფ ნანსენი და მას აქ ნათქვამი რომ ჯანმრთელობა ჭირდება ადამიანს ჯერ თავისთვის და მერე თავისი ახლობლებისთვისო. თუ არ იქნები და ექიმს კიდე ეს ასმაგად მოეთხოვება რომ ბევრ ადამიანს ჭირდება და ჩვენ მოვყევით მაგალითი უმბერტოსის იტალიელი ვირუსოლოგის რომელმაც აღწერა აი ეს პირველი SARS-ი 2002 წელს თავის თავზე, იმიტომ ვირუსოლოგი იყო, მუშაობდა ჟენევაში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში და აი პირველი აფეთქება რომ ჯერ არ იცოდნენ რა ხდება იქ. უცნაური რაღაც ესეთი ამბები მოდიოდა სამხრეთ ჩინეთიდან, გონკონგიდან და იქიდან იმ ხრიდან რომ რაღაცა აფეთქება იყო რაღაც დაავადების ხალხი მძიმედ მიმდინარეობდა პნევმონიით და ხალხი კვდებოდა და რა იყო და გააგზავნეს ეს. ნუ დაიწყო ამან გამოკვლევა და ნახა რომ რაღაც მართლაც უცნაური პნევმონია იყო რომელიც ეს გადაედებოდა მაშინაც გამოწვეული იყო იგივე ეს კორონავირუსი მან აღმოაჩინა და თქვა რომ კორონავირუსით არის და გამოწვეულიო და ვიეტნამში იყო ძალიან კიდე გავრცელებული ბევრი და მან მიაღწია იმას რომ მთელი ვიეტნამი კარანტინში ჩასვა. აი მაშინ გადაარჩინა და ვიეტნამის გმირობაც კი მიცეს თუ რაღაცა და ამ რაღაცებში თვითონაც მიხვდა რომ დასნება უნდა და ბანკოკში იქიდან მოფრინავდა ვიეტნამიდან ბანკოკში და გზაში მიხვდა რომ უკვე დასნეული და ავათარი და აი საათობრივად აღწერდა თავის მდგომარეობას თუ აი ეხლა რა მჭირს მე რა იქნება როგორ არის და ჩამოფრინდა თვითმფრინავი უკვე ვეღარ დადიოდა და კოლეგები რომ მივახლოვდნენ უნდა მისულიყვნენ და უთხრა ჩემთან არ მოხვიდეთ მე ეგრევე გადაგდებთო დასნებოვნებული ვარო და ორ დღეში გარდაიცვალა კიდევაც. ეს ძალიან თესამწუხაროა. და აღწერა SARS-ის აღწერილობა ანუ გავს ახლა SARS-ის აღწერილობა აი ამას რაც აღწერენ თუ მაინც ძალიან დიდი განსხვავება კლინიკური მიმდინარეობის თვალსაზრისით. ისიც მძიმე ესეთი პნევმონით მიმდინარეობდა, ესე იგი მძიმე აი SARS-ი არის მძიმე სევერ აქ მძიმე მწვავე რესპირატორული დისტრეს სინდრომი. ნუ აქაც არის ეს. აქაც იგივეა და სინდრომი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აქ ის არის მოცვა. აი გადადების სიჩქარე. გადადების სიჩქარე SARS-ზე ეხლავე გეტყვით, ესე იგი, ნუ რაც აღწერილი არის 8 თუ 9% იყო სიკვდილო, მაგრამ რაოდენობაც ნაკლები იყო.
მერსის დროს იყო ბევრი. ფრინველის გრიპზე იმ რაოდენობაში 50% იყო. დიახ. მერსის დროს უფრო მეტი იყო, ესე იგი. მერსის დროს 35-40% იყო. აი აქ იყო ნაკლები იყო. ესე იგი ეს 2003 წლამდე, ესე იგი მე ფრინველის გრიპი, მე ღორის გრიპი, მე კიდე ფრინველის გრიპი, აი ეს მერსი იყო წამოვიდა მე და აი მე ახლა ეს მოვიდა ეს. მუდმივად ესე იგი ჭიდილში ვართ ასე ჭიდილში ვარ და ესე სულ იქნებით ყოველთვის ჭიდილში და იმედია დავამარცხებ. ეხლა ჩემი სტუდენტობის დროს მე მაგალითად ეხლა სიმართლით რამბოლო პერიოდში ხშირად ვამბობდი ხოლმე რომ რა გახდა ბოლოს და ბოლოს ჩემი მასწავლებლები თერაპიაში მიმიწყავდა ყველა ანთების დიაგნოზს ჩვენ როდესაც ვსწავლობდით გვეუბნებოდნენ რომ მოსმენა ანუ აუსკულტაცია ეს იყო წამყვანი მეთოდი და მე დღესაც მახსოვს როდესაც მასწავლობდნენ ხოლმე ფილტვის პერკუსია პალპაციის დროს აი როგორ მოხაზავდა დაზიანებულ უბანს და ეს შენი ყურით როგორ ისმინებოდა და სულ ფიქრობ რომ აი ერთ დღეს რომ უცებ რაღაცა მოხდეს ისეთი ყველაფერია მოსალოდნელი კაცობრიობაში რომ გაითიშა ნუ ინტერნეტი არ გაქვს ეს არ გაქვს რაღაცა მაგრამ ეს აი ამ ფიზიკალური მონაცემებით თქვენ შეგიძლიათ აი დიაგნოსტირება აი ამ პნევმონიის ფილტვების იდიოპათიური ფიბროზი დიახ ეს ინტესტიციური საკმაოდ მძიმე დაავადება არის და მიდის და ეგეთი ისინი ფიბროზი არის აქა და ერთ-ერთი აი მოსმენით ისმის ესე იგი ხრიწის ხმა, ანუ ინგლისურად crack. ამერიკელებმა ჩაატარეს კვლევა და აი ხო რადიოლოგიურად დადასტურებული არის, მაგრამ ზრუნებლობის რომ აქ არის ფიბროზი. დიახ. მე ყურით ვისმენ. ფიბროზი, მაგრამ აი ეს ხრიწის ხმა მესმის, რომელიც დამახასიათებელია მისთვის და შემდეგ თენი ტონალობის და მიხედვით აი დაადგინეს და აი ლამის ერთ-ერთზე დაждდა ყურის მოსმენა და ავტონომიური ისეთი პლუს კიდე ახლა ფილტვებით რო ვისმენთ ხოლმე ფილტვებში არის აფონური უბნებიც არის აფონური არის სადაც ფონი ხო ხმა არის ისა ვერ იჭერ ამ ყურით ვერ დაიჭერ და ამიტომ გჭირდება ახლა რატო არის ეს კომპიუტერული ტომოგრაფია ნობელის პრემია მიიღეს ეს აღმოჩენაში და ეხლა ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება ცოტათი ჩაურთავი კაც ერთ-ერთი კლასიფიკაციაც არის რომ ჩართონ ფილტვის კომპიუტერული ტომოგრაფი და მითი განსაზღვრონ რაღაც მონაცემი. ნუ ეხლა ცოტა შორს აგვიყვანს ეგ უკვე სიღრმეებს საგდან მივდივარ და აი ეგ ამიტომ არ კარგავს და აქ დამახასიათებელი არის კრეპიტაციის აი როგორ განვასხვავებთ ხოლმე მოსმენით აუსკულტაციით აი მოვიდა ანთებით პაციენტი და მოვიდა პნევმოსკლეროზით, ფიბროზით პაციენტი კრეპიტაცია ისმის იქაც, აქაც მესმის კრეპიტაცია. ტონალობით ანთების დროს ჟღერადია უფრო ესეთი არის და იქ უფრო მოგუდოლე თუ რამდენი პაციენტი მოსულა ჩემთან რომ ფიბროზი აქვს ისა და გაჭყიპული ანტიბიოტიკებით, იმიტომ ექიმი ისმის რომ კრეპიტაცია თუ კრეპიტაცია არის და აკრება ესე იგი უნდა იყოს და მოდის მომიხსნი ანტიბიოტიკიც ისიც და ნუ არის და აქ ამ პნევმონიისთვის დამახასიათებელი არის შესუნთქვის მაღალ მაქსიმუმზე აი კრეპიტაცია ისმის, მაგრამ უფრო მომატებულად ისმის შესუნთქვის ჯაისუნთქა და მაშინ შესუნთქვის პროცესში მაღალ ნოტაზე ესე თქვა, შესუნთქვის მაღალ ბგერაზე ამოვისუნთქე სხვათა შორის ბევრს პაციენტები რომ მოდიან ვეუბნები, აბა ამოვისუნთქე 90% ვეუბნები შეისუნთქე ამოსუნთქვას აკეთებს. აი 10% თუ გააკეთებს კიდევ კარგია ზუსტად ამოსუნთქვა. მე ვასწავლი მას რომ ამოსუნთქვა ეს არის ჩააქრეს სანთელი. ხოლმე შეუბერო და ესე იგი უბერავს ამას და ესე იგი ამოსუნთქვა, ამოისუნთქა და შესუნთქვა. შესუნთქვა და აი შესუნთქვის პიკზე დიახ, ისმის კრეპიტაცია. აი კიდე უფრო ნათლად ისმის ეს კრეპიტაცია. ნათლად ისმის ეს კრეპიტაცია და რომელიც ჩახველებს მე არ ქრება, თორე შეიძლება ეს კრეპიტაცია კონდეს, ბრონხიტი კონდეს და ბრონხიტის დროს ბრონხებში ნახველი არის და შევიწროება ხო არის და გაძლევს კრეპიტაციას მსგავს სურათს. ამ დროს რას ვაკეთებნები ჩაახველე, ახველებს თავისუფლდება და ქრება.
დისკრეპიტაცია. ეს მაინტერესებდა, მე სიმართლე გითხრათ, ცოტა იყოს გული მწყდებოდა ხოლმე ყოველთვის, რომ ესე იგი ეს უმნიშვნელოვანესი თვისებები ექიმების უმეტესობას აქვს, აქვს თანამედროვე ექიმებს, აქვს ეს უნარჩვევები. აი ხშირად სტუდენტებსაც ვუნა მოდი აბა გააკეთე პერკუსია. აი ვერ ხო და ეს რაღაც გონია რომ აღარ არის რაღაც იმიტომ რომ ამ გონია რომ ეს მარტო იმაზე არ არის ეს ჩება ეს ყური აი ხო თქვია ესე იგი ეს ლამის ერთ-ერთზე დაჯდა ის და ხო ამას ვიძახი რომ ძალიან სამწუხაროა რომ ეს არ უნდა დაიკარგოს ეს ჩვევა საფონური ყურით შეიძლება ვერ დაიჭირო და ამიტომ უკვე შემდეგ გეხმარება შენ ეს მაღალმგზნობელი ეს კომპიუტერული ტომოგრაფია და ეს ხო, ეხლა ამ ბოლო დროს ფიქრობდი, რომ ესე იგი იმაზე ბრაზობდი მეთქი, რომ რენტგენიც კი როგორ სერიოზულ დასხივებას იძლევა და ყველა ადამიანს. ეხლა ეს თუ ოდნავ ეჭვი შეეპარეთ, თავის თავში იმდენად ეპარებათ ეჭვი, რომ ვერ ისმენენ, რომ რენტგენია საუცბად საჭირო დადგინდეს ჩვეულებრივი პნევმონიის დროს და ეხლა აქ რო გაჩნდა აი არჩევის დიაგნოსტიკაში, რომ შემოვიდა კომპიუტერული ტომოგრაფია, ვიფიქრე, რომ დავიღუპეთ მეთქი. ეხლა ყველა ანთებაზე თუ კიდე კომპიუტერული ტომოგრაფია ის კიდე 100 ჯერ უფრო მეტად ასე ვთქვათ სერიოზულ ზიანს აყენებს ორგანიზმს. ეხლა ეს ადვილი ხო არ არის ყოველ წუთს გაიკეთო ეხლა კატე გამოკლევა და ან ვთქვათ რენტგენი 10 თვეში სასიამოვნოა და ამიტომ მე მაინც ფიქრობ რომ ჩემმა კოლეგებმა თქვენმა სტუდენტებმა უნდა მაინც ეს ძირითადი უნარჩვევები ექიმის არ უნდა დაკარგონ. ფიქრობ ეს რაღაცა არანაირად არ უნდა დაიკარგოს და მე რა არის თუ აი ესეთი პაციენტები რომლებიც მე ხდებიან კლინიკებში და გადაყავთ ფილტვის ხელოვნურ ვენტილაციაზე ხო ხელოვნურ ვენტილაციაზე და ძალიან ძვირი ვერანაირი სახელმწიფო ხო ხედავთ ფრანგები ვერ უძლებენ იტალები ესპანელები ვერ უძლებენ ძალიან მაგარი მედიცინა აქვს და რესპირაციაში ძალიან მაგარი გერმანელებიც კი ისე შეშფოთებულები და ესეთნაირიანიან ამერიკელები ნაკადის ეშინიათ ხო ნაკადის ეშინიათ აი წავა დიდი ნაკადი და მე აი ხელოვნური სუნთქვის აპარატები რომლებიც იქიდან მოხსნა ძალიან ძნელია შეიძლება 25-28 დღე გეჯდეს ამ აპარატზე და ძალიან ძვირი ჯდება ვერ მოხსნა ვერ გააკეთო მე ესეც არ შორის და აქ ჩამოდის მე უკვე რა არის ამ ხელოვნური იმის გარდა ჟანგბადის მიწოდება ფილტვს გარეშე ეს არის ეკმოები ეგრეთ წოდებული ეს არის ექსტრაკორპულარული მემბრანული ოქსიგენაცია ესეთი აპარატებია რომელიც ძალიან ძვირად ღირებულია და ეხლა მე მინდა ჩვენ შევისვენოთ რეკლამას გამოვაცხადებ ჩვენს ეთერში და კვლავ დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო საუბრად